ჩვენ გადავიღებთ ანბოქსინგის მესამე გრანდიოზულ საახალწლო ეპიზოდს. საახალწლო ძალიან ბევრმა კომპანიამ გამოგვიგზავნა საჩუქარი, რისთვისაც დიდი მადლობა მათ. განვფრუცავთ ჩვენ მას და განვიხილავთ თითოეულ. და მივიღებთ, შევირგებთ და მოვიხმართ. ზოგი შეიძლება პირდაპირ ნაგავშიც მოვისროლოთ. გააჩნია მართლა. არიან დიდი და პატარა კომპანიები და ასევე სტარტაპერები. დღევანდელ დღეს გვიმშვენებს ზიგზაგის დამაგრილებელი სასმელი, რომელიც საახალწლოდ, რა თქმა უნდა, ჩვენს სუფრას უხდება. სხვათა შორის გილოცავთ დამდეგ ახალ მართლა მცოდე. 31 იანვარია დღეს და სულ მალე იანვარი არა, ის არის შიში. 31 დეცემბერში. აი ესეთი შუტკაა. მოიწერეთ ჩვენი არხი. და ნელა შეშობელო. უკაცრავად. გილოცავთ დამდეგს ყველასთვის საყვარელ Hungry-მენს და მათ მაყურებელს. დიდი მადლობა ასეთი შესაძლებლობისთვის. No box-ია. ეს იცის თორნიკე მიდია, იმიტომ მეილზე თვითონ უპასუხა. გავხიოთ ხო ნიკა შეიძლება? როგორ დაგაბარეს? დღეს სხვათა შორის ჩემი დაჩუნა, პატარა დაჩუნა, სახით დაეცა და ცოტა გაუსივრდა. იქებ ცოტა მაინც მოულბო ხასიათი. მართლა ბავშვი აა. აბა რა გქონია? სხვა პატარა ექსპერტები არ ყავს ვინმე აქ ოჯახში? ეს ვარ აბა ნახე რა. მე არ მომწონს. მაქსიმესაც რაღაცა მთავარი გიდევს თორნიკე, მოდი ამოვიღო. ვა! ეს რაღა? აა ეს სახეშინო ტორტი გვხდება, cupcake game-ი. ყველას ძალიან რაც მოგეწონათ ეს თქვენი. ძალიან დიდი მადლობა Snowbox. ქაოსი იყო ხო რაღაც? რაღაცას იზამს გიო მაგარი. შეიძლება გავხიო. ნუ ხე ეგრე გუგა შეკრულია. ბიჭო, რა აბა როგორ გავხიო? ზოგადად რისთვის არ? საჩუქარი არასთვის არ ქონია დაიკიდე. უეჩველი იცი რომ მსხვერვადი არა. Thank you, კომპანია thank you? არა. თუთიკა. თუთიკა მე არ მე მგონი ბუხრის სუნი მცემს. ბუხარი უკან გუგა. ხო და ბუხრის სუნი მცემს. აა, შეგდები ის? ვა, რა ნაჯახი და ტყვია. რა კაია? აა, მოიცა იხსნე. ო! მოიცა აბა ვნახოთ. ხო არ ხო? ეს რა არის? ვინ ავკუწოთ თუთიკა, ეგეც რომ მოგეწერა ამით? მადლობა ძალიან დიდი თუთიკას, დაამამშენებ ჩემი ნაძვის ხეს ამით. ჰანგრიმენს დიდი სიყვარულით. საჩუქარი არ გადახერხოთ უკვე. მაგრამ ფანქრები არ გამაგიჟო. ე, ვასა, გუგა, თორნიკე და გიო. დადების ფრთის ბრელოკი. აი ძალიან მაგარია. გიო. გიო, შენია შეჩერა. ძალიან კაი ქათამია მართლა. მადლობა. ბიჭო, ამითი რო ეს გავჭრათ და მივირთვეთ. ეს არის ბოლო ყუთი, რომელიც შეფუთვაში ესე განთავსებულია. მე რა. ბრავო გუგა. რა რაღაც ეს სად იყიდება? კაია? ავია ბილეთები. ო! კაია. ხადა ოპტო. კაი, ხო პაკისტანი რა. თუ იციან ეხლა რომ პაკისტანში მინდოდა მთელი გულით, ჩემ ყველაზე ბედნიერი ახალი წელი გამითენდება. აა Wizz Air first name ვასაძე ნიკოლოზ. ვასაძე ნიკოლოზი პარიზი? აბა! აბა ბიჭო, გუგა, აბა თოკო. საღოლ, ავიაბილეთები .org, დიდი მადლობა. მართლა. ფეხბურთზე გინდათ ხო კითხე ესეთი რაღაცა, თუ გახსოვს. აა ეგ მაგიტომ კითხე. შეგვიძლია გადავცვალოთ და წავიდეთ მაგ თამაშზე. ბაზარი არა. ავიაბილეთები.org ძალიან დიდი მადლობა. მართლა დიდი მადლობა. იმსახურებენ. აქ ჩემ სახეზე გამოვიდა ბრაუზერი. აგერ აი ესე მარტივად შეგიძლიათ შეიძინოთ თქვენს Two hungry men peekaboo. With love, გუგა. With ანუ განიერი სიყვარული რა ამხელაა. შენი რატოა გუგასი? ანუ მე მაქვს ეს გუგასო. არა წერია მაგას, მომეცი ჩემი. ეს წვეტიანი ყმა ვინც გამიკეთა იმ დიზაინერს ძალიან დიდი მადლობა, რომ აი ესეთი მაზოლზე დამაჭირა წიაღლი. აბა ეს რა არის? მთავარი. გუგა, გიგზავნით ჩვენს ტკბილეულის ყუთს პირის გასასველებლად. შევამჩნიეთ, რომ წითელი ფერი სხვებზე მეტად გიყვარს. თოკო, როგორც საქმიან ადამიანს კარგი დასაწყისია, ჩვენ გიგზავნით გეგმების დღიურს. აუ, Hungry Man Chips-იც შემხვდა სხვათა შორის. რამდენი რაღაცაა, მადლობა. ვასა, რა შეიძლება აჩუქო ყველაზე პოზიტიურ, საყვარელ და ტკბილ ადამიანს. რა თქმა უნდა, თავისი ცუგოს პოსტერი. აუ, რა ხანდაობაა, ბიჭო. აი ეს ძალიან მარტივად გეყოფა ეს სახაზავი, აი ნახევარიც. ნიკა, ნახე, მოგესალმებით ბიჭო. პიკაბუ არის პერსონალიზირებული საჩუქრების ყველაზე დიდი e-shop-ი. თქვენს მაყურებელს შეუძლია ისარგებლონ 20%-იანი ფასდაკლებით პრომო კოდით Hungry Man. უ, რა კაია, შენ თავს ვიცი თუ ძალიან არ გამოს. ვიცი გეტყობა თვეზე.. ეს ამდენი ტიკტოკი შემთხვევით არ გადაგვიღია რა, ისე გვიყვარს. ამას ჩავიცვებთ, როდესაც პესპესში გეწვევით. მეგობრის დაბადების დღეზეც ასევე. რა გავაკეთე? ამოვალაგე, ჩავალაგე. ანუ რატო გავაკეთე ეგ ყველაფერი არ ვიცი. წვერის ზეთი მინდა ძალიან. წვერის ზეთი არა, მაგრამ იმის ზეთი არის კარგად რომ შეაცვირო. ძალიან დიდი მადლობა PSP-ს, ერთი წელი შემიძლია ვანიდან არ გამოვიდე, მადლობა. აბა, ხურჯინი თოვლის ვაფრთხილ. ანუ არ წერილია არაფერი? არა. რა იცი, იქნებ იდოს წერილი შეგ. მაცადე ჯერ გავხსნი. წერილი მაინც. თოკო, აი ეს შენ მამუსი ხრიად გიფურჩდება, თოკო შენ. აი ეს ნიკა შენთვის მაქვს, აი ესეთი მეშოლკა. ეს არის იუგნილის პროდუქცია. იუბილენი. აი, მანქანის რაღაცები, ესა მანქანის დამჭერი. აჰა, ეს ატვირტკების კრებული. აუ ეს მომინდა. აა, ოლ მარკეტისგან არის. მართლა? აი, შემნიშნე. ოლ მარკეტ გილოცავთ შობა ახალ წელს. დიდი მადლობა ოლ მარკეტს, რომ ჩვენი მანქანები ანუ ვისთან რაც აღმოჩნდა ისინია? არა. აი ეს მე. აი, უგუმრესი მადლობა. შეგიძლია მოითავსო კი ბატონო. ზუმერი კარგია მძიმე მე მგონი თან. არ ვაკვირდები. რა არის? კაი, ხო არ გადავ. საღოლ. ზუმერი ძალიან შემოგვეჭ რატო? Xbox-ი უკვე სერიოზული. ზუმერი. ნამდვილად ეს ნახო, ესეც საჭირო. ოფისში? კაი, არ გახსოვს. მაინტერესებს. იქნებ მეტალის ქვა არის. მოკლედ ძალიან დიდი მადლობა, მე ძალიან გამიხარდა ბიჭებო თქვენ. კი, ანუ ოფისში უსაქმურობის ხანა იწყება. იწყება. უსაქმურობის ხანა და ყარების ხანა. ეგაა ეხა ნუ რაც არის ეგ არის. ეს მე, ეს მე. ჰამაჯი X Hungry Man კოლაბორაცია. რა ლამაზია. აი, იციან ფერი, რა ფერი უნდა ერჩიო. Purple. აი, ამას ქაუნტერში ყოველთვის purple ვარ. ჰამაჯი, სხვათა შორის ესეთი კამპანია. ჰამაჯი? აბა მოემზადეთ ბიჭებო. რა ხდება, შემახერე. ო, კალენდარი. საათი. ო, ვაუ. საათი თუ რა ხდება? კომპასი ჩემი რა. ეს რულეტკა ბიჭო. ესო დაიძახოს ეხლა ბატარეით. ერთი აი ამით. თქვენ ერთი რაღაც ვერ დააფიქსირეთ ბიჭებო რა. QR კოდზე რა ხდება? ჩვენი კედელი გაიჩნდება? Hungryman.g და ჩვენი კედელია. იცოდი შეკარგო? აა, ლოგიკურად ჩავსვი. აუ რა ჭკვიანია. მართალი. სახელები არ წერია ყველას თავისი. კი გვესტუმრა, სადა ხართ ამდენი ხანი ვასაო. ჩვენი ყოფილი და საყვარელი მეგობარი პიკი, რომელიც დაგვიბრუნდა. ე რა ლამაზია. ე რა კაი ჰუდია. ძალიან თესლი ჰუდია. ო! რა არის ეს რა? აუ თეთრი ფეხსაცმელი მომაკლდა. ამას შეხედე, ამას. დამპალმა. რა გინდა? ჩაიწყო რა. ბიჭებო გამარჯობა. ჩვენი დიდხანიანი მეგობრობის ნიშნად დიდი სიყვარულით გიგზავნით პიკის ყველაზე ტრენდულ სეზონურ მოდელებს. Hungry Man-ის გამომწერებისთვის პიკის ზამთრის სულ ახალ-ახალ კოლექციაზე ექსკლუზიურად 20%-იანი ფასდაკლება იქნება პრომოკოდით Hungry Man-ი. Facebook-ზე დაიდება პიკის 200 ლარიანი ვაუჩერის გასათამაშებელი პოსტი და შეგიძლიათ დაელოდოთ ჩვენს Facebook გვერდს. პიკს რა მოყვება იცით? New Balance-ი ბიჭებო. ჩანთა. უ რა კაი ჩანთა. ნუ ხო მე ეგ New Balance ვცემ ძალიან დიდ პატივს რო იცოდეთ. ვა ვა. ვა რა კაი ჩანთა. აჰა, ჰუდი მეც მაქვს. ნიკუშ, მე და შენ New Balance-ების ესე იგი, ხო? კი ბატონო, თორნიკე ჩანთული. რაც ბავშვობაში დამაკლდა ახალი წელი, ეხა მომივიდა ყველაფერი. აი ამოვიღე რა. დავქაჩი. აა, უი, აქ დევს რაღაც, ეგ დამოვიწყე. საქართველოს მასშტაბით ორიგინალი New Balance-ების ფეხსაცმელი ტანსაცმელი შეგიძლიათ შეიძინოთ მხოლოდ ჩვენს სამ ფილიალში, City Mall საბურთალო, ვაჟა ფშაველას გამზირი და East Point. აგერ ზიგზაგის გამაგრილებელი სასმელი ჩავიტკბავნოთ პირხა, ხა. გაიხარეთ. ეს რა? აი, მოდი მე ხა არ დავიწყებ მაიმუნობას რა არის და რა არის. გეტყვით პირდაპირ. მოკლედ, Mr. Shine.g არის. გჭირდება მაგას ესე იმის და ო, ნეტა ვინ არჩია ესეთი რაღაცები. კიბე რაც გვჭირდებოდა და გვერდზე კომპანიից გავითხოვდით. აგერ ძმაო, კიბე მოგწეს ამხელა და გამათბობლები გარეთ რომ ჩვენი მომხმარებლები გავათბობოთ და ჩავუთმოთ. ძალიან დიდი მადლობა Mr. Shine-ს, იმიტომ რომ მართლა ისეთი ნივთები შეარჩიეთ ჩემ მამასა. კიდე რეები. აი ეხლა რო გვჭირდება, აქედან რო წავიღოთ ეგეთი. აი ზოგადად ესეთი რაღაცები, აი რაც გჭირდებათ რემონტისთვის თუ after რემონტი და ყველაფერი იყიდება Mr. Shine-ში, Mr. Shine.g და ესეთი რაღაც მითხრა Mr. Shine-მა პირადად, რომ რაც კი დაგჭირდებათო ზოგადადო, დამირეკეთო და წაიღეთო. დედას ვიცავ. აი ტექნიკი! ფუ! როგორ მიყვარს? ფუ ძაღლო! გამზადეთ ჯეირანისთვის ხელა. კაი რა. iPad Air-ი. რა შემივსო ოჯახი? თავისი დასადებით. რა ვიცი, სიტყვები ზედმეტია. საქმიან ადამიანს სჭირდება iPad Air Pro. აბა რა, მაგაზე გაწყენინებ? თუ მინდა ჩავსვათ ეს ვიდეოში. ძალიან დიდი მადლობა რა მართლა, ძალიან მაგარი. სერიოზული ჯეირანი მაქვს მოსახურებელი. აქვე ხო არ გადავ? თავის ბოლოს შემეშეთი. გინდა? მოდი ერთამდე. ბოლო ადგილოსან იგებდეს ამას პენსილს? პენსილს რა, მარტო პენსილს რა აზრი აქვს? ამას პენსილს რა აქვს? მიცემს დანიშნულება. მარტო პენსილი ხო მაწყობს მაწყობს. უნდა მარტო პენსილი. რატომაც არა? რატო ეს არ უნდა? ბიჭო რა დავიხუნძნეთ ბიჭებო? ბურთები. ერთი ისა პავიდლო, 2 კილო ტყემალი. House Advance. პრომოკოდ Hungry Man-ის გამოყენებით 30% ფასდაკლებას ნებისმიერ პროდუქტზე. ეს თქვენ მაყურებლებო. წარბის საპუტები ბიჭებო. რა არის? არ ვიცი. ფენ თორნიკე გილოცო, კიდე გაქვს. არა, ეს არის Bluetooth earbuds cleaning pen. ყურიც შეგიძლია გამოიწმინდო პროსტო. ძალიან კაი საჩუქარი იყო, დიდი მადლობა. აბა შემდეგი ვნახოთ. რა სოლიდურია? Handmade შოკოლადი, გუგა. ნახე რა ლამაზია. ვაიმე რა საყვარლობაა. კაი გაქვს სინჯი. ქინდერის შოკოლადი ოღონდ ბევრი რო იყოს, რა. ძალიან დიდი მადლობა მაქვს მართლა. დონ ვისკი. პადრინო! პადრინო თუ ეს შენი სხვანაირი ვიზუალისაა. გაღიჟ დაგუგლე. დონ ვისკი არის ალკოჰოლური სასმელების და ქართული ღვინის მაღაზია, რომელიც მდებარეობს გდანში, ილია ვეკვას ქუჩა ნომერ 20-ში. პადრინო არის ლიმიტირებული სახეობის ქართული ვისკი, რომლის შეძენაც შესაძლებელია ექსკლუზიურად მხოლოდ დონ ვისკის მაღაზიაში. სპეციალურად Hungry Man-ის გამომწერებისთვის საახალწლო 40%-იან ფასდაკლებას. ნიხუიასი გაიხარეთ დონ ვისკი. შემდეგი. ფეხბურთი ბიჭებო. კალათბურთი ბიჭებო. ფეხბურთი ბიჭებო. სრული მაგას. ყატარის ისაა ხო ნიკა, ბოლო მოდელი. კი, დედი ვარ. ძალიან მაგარი ბურთია. აუ ეს უკვე ორიგინალებია უეჭველი. შოპ 22 როგორც ჩანს სპორტული მაღაზიაა, ან ბურთების მაღაზია? მართლა კაი ბურთია. დიდი მადლობა შოპ 22-ს, რომლის ინსტაგრამსაც ეხა ამოვანათებთ. კოსმო. პოლიტენი? გილოცავთ ახალ წელს. სახელები აწერია. კოსმომ ესეთი რაღაც მიმცა, მითხრა, რომ შეგიძლიათ გაცვალოთო თუ ვერ მოვარგებთ. ნიკა, ორი წლის ბავშვი ხარ მოთხვრილი შოკოლადით, რო იცი. წელის ჩანთა მევასება მე კი. ოპა, ოსმოს ქამარი კი ბატონო. ეს სად გავიკეთო? წელზე. ხო იცი სადაც უნდა გაიკეთო. ბანტიო რო არის ნათქვამი, ხო იცი? ამას უკეთესი შეხვდა ნახე. არა, ეს ჯობია სფერო. ეს ჟურნალით დავიწყოთ. წაიკითხე ჯერ მთლიანად. ბიჭო, რა კაია თოკო. ძალიან კლასნია გაწიე ხელები, ვიცი რომ კარგია და ვნახავ მე თვითონ. ძალიან მომეწონა. აი ეს ნუ ეს არის ქართული. უცხოეთშიო წავალ, სიამოვნებით გავიკეთებ ამ ბაფთასაც. ძალიან დიდი მადლობა კოსმოს. კაი. აუ, რატო წუხდებოდი რა? აუ, კაი რა ეხლა. რამდენი დავდოთ ოფისში ეხლა? რა, სად წავიღოთ ამდენი? Xbox-ი იქით ოთახში, აქეთ PlayStation. ჩვენზე ნუ გაიხარჯებით, ისედაც გვერდში გვიდგახართ და საღოლ. დიდი მადლობა მართლა. სიტყვები არ მყოფნის, არ ვიცი. მე მყოფნის. მეც მიყოფინებ რაღაცას ერთ ორ სიტყვას გეტყვით. ამაზე ბევრად მაგარი წელი გაგვეკეთებინოს ჩვენთვის და ჩვენი ერთგული გამომწერებისთვის, სტუმრებისთვის და ასე შემდეგ, კიდევ უფრო მაგრად გაგვებედნიერებინოს ერთად ჩვენ და ჩვენს წარდგენს. ჩვენ და ჩვენს წარდგენს რა. ძალიან მაგარია. ყველას დიდი მადლობა მეგობრებო და ჩვენ კიდე შეგხვდებით 20-24-ის დამდეგში ამ ვიდეოთი და ეცადეთ რომ კიდევ უფრო მეტი ჩაერთოთ. როდის შეხვდებით თოკო? 20-24-ის დამდეგს. დიდი მადლობა ზიგზაგის გამაგრილებელ სასმელს, რომელიც 2022 წელს ჩვენთან ერთად შეხვდა. და ყველა განსხვავებულ და ორიგინალურ ვიდეოში ჩვენთან ერთად იყო. მართლა. აი ეხლა რო დავფიქრდი, მართლა ეგრე იყო. კარგად ბიჭებო, დამდეგს გილოცავთ, აბა. გილოცავთ რა. ეხლა ოჯახებში შეხვდებით. გილოცავთ, გილოცავთ! აა!